ონლაინკაზინოების სოციალური დაუცველები და ფსიქოტროპული მედიკამენტები პრემიერ-მინისტრის სამი ინიციატივა უახლოეს მომავალში აღსრულების ეტაპზე გადადის. აგრძალვა, დასაქმება და რეგულაცია მთავრობის ეკონომიკური გუნდი მუშაობას უკვე შეუდგა. Და დავიწყოთ სათამაშო ბიზნესის რეგულაციებით. Ეს სიახლე ორ ნაწილად იყოფა. საწყის ეტაპზე მთავრობა გადასახადებს გაზრდის რეკლამას აგრძელოს და 25 წლამდე ასწევს მომხმარებლის ასაკს. Ფინალი კი ონლაინ კაზინოების სრულად აგრძელვა იქნება. Პრობლემა, რომელიც წლებია უამრავ ოჯახს აწუხებს, რეალურად დაძლევადი უნდა გახდეს. დაზარალებულები ბუნებრივი აკმაყოფილები არიან. ინიციატივას საპატრიარქოს მხარდაჭერაც ექნება და კანონმდებელთა უმეტესობასაც, თუმცა უკმაყოფილოა თავად ბიზნესი და მთავრობასთან კომუნიკაციას ითხოვს. ნინო ვარგულიანია თემით პირდაპირ ეთერში. Levan, ის რომ აზარტული თამაშები ჩვენს ქვეყანაში პრობლემაა, ეს უცხო არავისთვის არ არის, თუმცა ამ რეპორტაჟზე მუშაობისას ამ პრობლემის სიმძაფრე და სიმწვავე უფრო მეტად გამოჩნდა. ის რაზეც ადამიანები ოცნებობდნენ და ბევრ ადამიანს სურდა, მალე რეალობად იქცევა. მთავრობა აპირებს, რომ ონლაინ თამაშები პირველ ეტაპზე მკაცრი რეგულაციების ქვეშ მოაქციოს, მეორე ეტაპზე კი საერთოდ აკრძალოს. მთავრობა ამ ინიციატივას საკანონმდებლო ცვლილებების სახეს მალე მისცემს და საკანონმდებლო ორგანოში გადააგზავნის, თუმცა წინასწარ არის ცნობილი, რომ ამ ცვლილებებს დეპუტატების მხარდაჭერა ექნება, ვინაიდან მართველი გუნდიც და ოპოზიციაც დღეს პარლამენტში ღია და ამბობდა, რომ ისეთ ქვეყანაში, როგორიც საქართველოა, სადაც სიღარიბე და სოციალური საკითხები საკმაოდ მწვავედ დგას, არ შეიძლება ყველაზე მომგებიანი ბიზნესი აზარტული თამაშები იყოს. აზარტული მომგებიანი თამაშების არც არსებობა ვიცოდი და არც მისი მავნებლობა. მას შემდეგ, რაც თამაშზე დამოკიდებულებამ თამარ ჯაფარიძის ოჯახში ჩიახწია, ის და სხვა მშობლები აზარტული თამაშების წინააღმდეგ გაერთიანდნენ და უკვე წლებია ებრძვიან იმას, რაც იწვევს სუიციდს, რის გამოც ინგრევა ოჯახები და უარესდება თამაშზე დამოკიდებულთა სოციალური მდგომარეობა. დავითვალოთ, რა სარგებელი მოაქვს ბიზნეს ამ ქვეყნისთვის და რა უბედურება მოაქვს ამ ქვეყნისთვის, ამ ბიზნესს. ეს არის განხშირებული სუიციდი, გაღარიბებული ოჯახები. Respondenti mძიმე სტატისტიკაზე გვიყვება, რომლის მიხედვითაც ირკვევა, რომ 3400 გამოკითხულიდან ონლაინ თამაშებზე დამოკიდებულთა 32% 14-დან 17 წლამდე ახალგაზრდა. ეს და სხვა საგანგაშო ციფრები გახდა გადაწყვეტილების მიზეზი, რომლის მიხედვითაც მთავრობა ამბობს, რომ ონლაინ თამაშები პირველ ეტაპზე მკაც რეგულაციებს დაექვემდებარება, მეორე ეტაპზე კი სრულად აიკრძალება. მილიარდ 500 მილიონი ლარი გაედინება ქვეყნიდან ამ ონლაინ კაზინოების მეშვეობით. გავზარდოთ გადასახადები, აიკრძალოს რეკლამა და ასე 25 წლამდე ავწიოთ ბარიერი. და მეორე ეტაპზე საერთოდ უნდა აიკრძალოს ონლაინ კაზინოები. აი ეს ხედვა მაქვს, მე რა თქმა უნდა ვარ მზად, რომ ამის თაობაზე ღიად ვისაუბრო. მე მაქვს იმედი, რომ საზოგადოების მხარდაჭერაც იქნება მართულებით. უახლოეს ერთ კვირის განმავლობაში ჩვენ წარმოვადგენთ შესაბამის ხედვას. ეს გულისხმობს საგადასახადო ბაზის, დასაბეგრი ბაზის სრულ ცვლილებას, როგორც რაოდენობრივე, ვთქვათ, ჭრილში, ასევე სტრუქტურულ ჭრილში. სათამაშო ბიზნესის ასოციაციისთვის მთავრობის გადაწყვეტილება დღეს სიურპრიზი იყო. ასოციაცია დიალოგს ითხოვს, რადგან გია მამულაიშვილი გვეუბნება, რომ აზარტული ბიზნესის წილი ქვეყნის ბიუჯეტში საკმაოდ დიდია, დღეს წარმოდგენილი ინიციატივა კი რისკის შემცველი. აგძალვას არ მოაქვს დადებითი ეფექტი და ის მხოლოდ ამხოლოდ გადაინაცვლებს მიწის ქვეშეთში. საქართველოში ლიცენზირებულ ოპერატორებთან არც ერთი არასრულწლოვანი არ თამაშობს, რადგანაც დღესდღეობით ერთი წელია უკვე მოქმედებს კანონი ვერიფიკაციის და იდენტიფიკაციის შესახებ. მთავრობის ახალი ინიციატივის მხარდასაჭერად ემზადებიან საქართველოს პარლამენტში. ოპოზიციაც და ქართული ოცნებაც თანხმდება, რომ ქვეყნისთვის მძიმე გამოწვევას დიდი ცვლილებები სჭირდება. საქართველოში დიდი ხანია უკვე მისაღები არის რეგულაციები, რომელიც ამ ბიზნესს და მართლმადიდებლებს ცოტა შეუზღუდავდა საქმიანობის
საშუალებას. Ეს პრობლემა არის და ბევრი ახალგაზრდისთვის რაღაც ფატალური საფრთხეები შეუქმნია. Კარგი იქნება ალბათ თუ რაღაც სისტემური პრეზენტაცია იქნება ამ პრობლემის. Თავრობის ახალი ინიციატივა მოსწონს საპატრიარქოს. ანდრია ჯაღმაიძე ამბობს, რომ ბერში ერის პრობლემებთან დაკავშირებით დეტალურად იციან და მიესალმებიან ცვლილებებს, რომლის საკუთარ თავზე აღებაც აქამდე ბევრმა ვერ შეძლო. ყველა მოძღვარი დამეთანხმება, რომ ჩვენს მრევლში გვაქვს შეხება ამ ადამიანებთან, ხედავთ ამ ოჯახების უბედურებას და ამიტომ მე შემიძლია თამამად თქვა, რომ ნებისმიერ ჩვენგანს ძალიან დიდ იმედს და სიხარულს ანიჭებს ეს ინიციატივა. Თავრობის ინიციატივა საკანონმდებლო პაკეტად მალე იქცევა. ონლაინ თამაშებთან დაკავშირებით განხილვები კი აღმასრულებელი ხელისუფლებიდან საკანონმდებლო ხელისუფლებაში გადაინაცვლებს.